რატომ არის მნიშვნელოვანი რომ გქონდეს ჩამოტვირთული და ვიცოდეთ ჩვენს ირგვლივ რა ხდება? ჩვენი სტუმარი არის ბიძინა კულუმბეკოვი, რომელიც აქტიურად არის ჩართული სწორედ ამ კამპანიაში და მოუწოდებს ყველას რომ ჩამოტვირთონ ეს აპლიკაცია. მოდით დავიწყოთ კითხვით, რატომ ჩამოტვირთოთ? რაში დამეხმარება პირადად მე, რომელმაც თქვენ მოგბაძეთ და ჩამოტვირთე ეს აპლიკაცია. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. ეხლა რასაკვირველია ამ დაავადებასთან ბრძოლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იარაღი, რა თქმა უნდა, არის დაავადებული ადამიანების დროული გამოვლენა და შესაბამისად რასაკვირველია მისი კონტაქტების მოძიება. იმიტომ რომ ნებისმიერ ინფექციის მართვის ქვაკუთხედი სწორედ ამაზე დგას. ეხლა ჩვენ როდესაც ლამის სახელი და გვარით ვიცნობდით პაციენტებს, ესეთი დრო და ეპოქაც იყო. ეხლაც ესეა და იმიტომ გვეშინია რომ ვიცნობთ უკვე ძალიან ბევრს, ვინც ჩვენს გვერდით იყო და ვინც არის დაინფიცირებული. მაგრამ მე მაინც გულისხმობდით, იყო აი როცა რამოდენიმე ადამიანი იყო სულ დაავადებული თიზე ჩამოსაცვლელი და ვამბობდით მეხუთე პაციენტი, ნომერი მეექვსე. ეს რა თქმა უნდა, ეხლა შიდა საზოგადოებრივი გავრცელების იმ მასშტაბზე, რომელზეც ეხლა ჩვენი ქვეყანა გადავიდა, რა თქმა უნდა, შეუძლებელი ხდება უკვე პირველ წყაროს დადგენა. არა მარტო ჩვენთვის ზოგადად, ხო, რა თქმა უნდა, ეს არის მსოფლიოში სერიოზული პრობლემა. ამიტომ რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ უკვე პირველ წყაროს თითქმის ინფექციის ახალი შემთხვევების უდიდეს ნაწილში ვეღარ ვადგენთ, ეპიდემიოლოგიური სამსახური არ ჩერდება და ჩვენს ქვეყანაშიც, რომელიც ძალიან მაღალ დონეზე მუშაობს. ისინი ამ შემთხვევაში მეორელ და მესამეულ კონტაქტებს მაინც ეძებენ. ეხლა მე თუ დამიდასტურდა, უნდა იცოდნენ მინიმუმამდე მაინც, ასე ვთქვათ, დაიყვანონ იმის შანსი, რომ შემთხვევითი ასე ვთქვათ კონტაქტები არ გაიპაროს. ამიტომ ამ აპლიკაციის მიზანი თუ ადამიანები ამას ასე ვთქვათ სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილად განიხილავენ, იმიტომ რომ კონფიდენციალურობის საკითხი აწუხებს ყველას ასე ვთქვათ მეტნაკლებად, იმიტომ რომ მე როდესაც ეს ჩართულია, ზიარდება ინფორმაცია ვთქვათ სადიმყოფები და შემდეგ. თუმცა სრულიად დაცულია კონფიდენციალურობის ასე ვთქვათ ადამიანის უფლება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ვიცოდეთ, რომ პერსონალური. მე როდესაც შემყავს ჩემი ინფორმაცია, რომ მე დამიდასტურდა COVID ინფექცია და იმ პერიოდში ჩემთან ერთად, როდესაც მე ჩართული მქონდა, იმყოფებოდით თქვენ 4 ადამიანი, 3 ადამიანი. თქვენ არ იცით რომ მე ვარ ის. დიახ, მე თუ დამიდასტურდა, ვთქვათ, COVID ინფექცია. მაგრამ შეტყობინება მოგდით, რომ თქვენს გვერდით იმყოფებოდა ადამიანი, რომელსაც დაუდასტურდა ინფექცია. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში თუ დაგვიდასტურდა ინფექცია, შევყავს ეს როგორც თქვენ ახსენეთ შესავალში, ჩვენი ასე ვთქვათ მონაცემები, რომ მე ვარ ინფიცირებული, ის ბაზაში გადამოწმდება და თუ ჩართული იყო მსგავსი აპლიკაციის მქონე მობილურები ჩვენს ირგვლივ, ეხლა ვთქვათ ამ შემთხვევაში სტუდიის ირგვლივ, ოპერატორები და ასე შემდგომ და თუ ეს კონტაქტი გრძელდებოდა 10 წუთზე მეტი ხნის განმავლობაში, მაშინ ყველა იმ ადამიანს მივა ინფორმაცია, რომ ეს პერსონა, რომელიც თქვენს გვერდით იყო ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათში, ამა და ამ დროს, თქვენ ხართ რისკის ქვეშ და ასე ვთქვათ, ითვლებით კონტაქტად, რასაკვირველია. მაგრამ თუ ნიკოლას არ აქვს ჩართული, მას არ მიუვა ეს შეტყობინება, იმიტომ რომ ვერ დაინახავს ეს აპლიკაცია, რომ ნიკოლოზი იმ პერიოდში იმყოფებოდა ახლოს. რა ვუთხრათ ადამიანებს, იმიტომ რომ აქ გაჩნდა ესეთი კითხვა, რომ არ შეიყვანენ ადამიანებით ინფორმაციას. თქვათ, ან დაეზარებათ, ან შეეშინდებათ, ან იტყვიან, რომ იქნებ, თქვათ, დავმალო, ან იქნებ არ უნდა ყოფილიყავი მაშინ. აი როგორ მოვუწოთ ამის გულისთვის მათ არავინ არ დაასჯის. მოდით აქედან დავიწყოთ, არავინ არ განიკითხავს ამის გამო. ხო, აი კიდევ თქვათ, ეს არის მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა, რომ შენი გარშემოყოფები დაიცვა. კიდევ თქვათ, რითი. თუმცა ეს არ არის ესეთი ინფექცია, მოდი ასე ვთქვათ, როგორც ჩვეულებრივი ვთქვათ, გრიპის ინფექცია, რომელიც ჩვენ გვხვდება და ხა არ დავრბივართ ჩვენ ანალიზების ასაღებად და სახში მკურნალებთ ხოლმე ხშირად, ხო? ეს არის ინფექცია, რომელიც იმდენად მაღალ დონის აღრიცხვაზეა, ადამიანი თუ მას ეს დაუდასტურდება ლაბორატორიულად PCR ტესტირებით ან სხვა ტიპის საშუალებით, ისე მაინც არ იმალება. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ყველა ვარიანტი ცნობილი ყველა ვარიანტი ცნობილია ეს სახელმწიფოსთვის, მისი პირადი ნომერი, მისი სახელი და გვარი, მისი ოჯახის წევრები და ასე შემდგომ. და ეპიდემიოლოგიური სამსახურები ყველა შემთხვევაში რეაგირებას მოახდენენ. მაგრამ ყველა შემთხვევაში აიძულებენ რომ ის იყოს იზოლირებული. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის სწორედ იმის, ასე ვთქვათ, გამორიცხვის მაგალითი და აქაც პასუხისმგებლობის ნაწილია და სამოქალაქო შეგნების რისკენად ჩვენ უნდა მივისწრაფოდეთ და მივისწრაფეთ კიდეც, რომ მე მაგალითად თუ ვიყავი მეტროში მგზავრობდი ან ავტობუსში, რომელიც შეიძლება საცობშიც მოხდა და მე ავტობუსიდან ნახევარი საათი ვერ ჩამოვედი, ამას ეხა ვერ აუხსნე ეპიდემიოლოგიურ სამსახურს, მე იქ ვიყავი ამდენი ხნის განმავლობაში. ამიტომ შენ ამ ხრივ იმ ადამიანებს დაიცავ, რომლებიც ჩვენთან ერთად ავტობუსში ისხდნენ, მეტროში თუ ასე და ასე შემდგომ საქალაქო ტრანსპორტში ან თქვათ სადღაც რიგში მომიწია დგომა, თქვათ ბანკის და ასე შემდგომ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ხრივ ეპიდემიოლოგიურ სამსახურებს დავეხმაროთ და იმ ადამიანებს და მისი ოჯახის წევრებს, ასე ვთქვათ, დროულად შევატყობინოთ, რომ თქვათ ინფექციის გავრცელების ხელახალი წყაროთ ისინი არ გადაიქცნენ. ნამდვილად, თუ გაქვს ინფორმაცია, რომელი ქვეყნიდან არის ეს აღებული, რომელიმე ქვეყნის ანალოგი თუ არის და რეალურად იმუშავა თუ არა სადმე, როდესაც სწორედ ამ აპლიკაციის მეშვეობით მქონდათ
ეპიდემიოლოგებს იმის შესაძლებლობა, რომ დაედგინათ ახალი კონტაქტები. დიახ, ეს არ არის ახალი აპლიკაცია, ტესტირების რეჟიმში მუშაობდა, ეს მარტში თუ აპრილის თვეში მოხდა მისი ლონჩი. მახსოვს, რომ არავის ესე არ მოგვინდა, რომ ხო, აქტიური არ იყო. ნუ რადგანაც ის საბოლოოდ უკვე გაიტესტა, პერსონალური ინფორმაციების დაცვის, ასე ვთქვათ, გარანტია არის მიღწეული. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ზუსტად ნამდვილად არ ვიცი, სამინისტრომ იცის პლანებრივია ამის შესახებ, მათი შექმნილი ეს ყველაფერი და ასე ვთქვათ, დაორგანიზირებული არის ავსტრიული ვარიანტი ეს ყველაფერი. მე როგორც ვიცი, აზიის ქვეყნებში ეს ძალიან კარგად მუშაობს, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ვთქვათ, ეს არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ინფექციასთან ბრძოლის და შიდა საზოგადოებრივი გავრცელების ხელი შეშლის ფაქტორი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი იარაღი და ამით არ მთავრდება ხე ეპიდემიოლოგიური სამსახურების მუშაობა და ტესტირების, ვთქვათ, მასობრიობა და კიდევ უფრო მეტი. ეს ყველაფერი თავისთავად რჩება ინფექციასთან ბრძოლის როგორც ქვაკუთხედი. აზიის ქვეყნებში ამან ძალიან კარგად იმუშავა. აი მაგალითად ტაივანის მაგალითია, მის მაგალითი, კლასიკური მაგალითი, რომელიც რამოდენიმე ასეული კილომეტრით არის მთავარ მიწასთან, ანუ ჩინეთთან დაშორებული. ქვეყანაში, სადაც რამოდენიმე მილიონი ადამიანი ცხოვრობს, რომელთანაც ყოველდღე ჩინეთს ჰქონდა 200-ზე მეტი საჰაერო მიმოსვლა და ქვეყანამ 500 დიახ, დასაწყისშივე და 500 შემთხვევაზე გააჩერა და რამოდენიმე ათეული ადამიანია მხოლოდ გარდაცვლილი. აი ამ აპლიკაცია მიმუშავა. აი ერთ-ერთი როდესაც ამბობენ რა განაპირობა აი ამ აზიური ქვეყნების წარმატება ამასთან ბრძოლაში, ჰონკონგის, ტაივანის, სამხრეთ კორეას, იაპონიის. სინკაცრე, იქ განსაკუთრებული კაცრი ზომები მიიღეს, ციხეში სვავდნენ ხალხს. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის სამოქალაქო პასუხისმგებლობის მაღალი დონე, რაც არის სწორედ ამ ტიპის აპლიკაციების, ასე ვთქვათ, რუდუნები და პირუთმულად პირობების დაცვით და შესრულებით პირბადი სტარება ყველგან. აი ნებისმიერი აზიური ქვეყანა რო ნახოთ, აი სადაც დიდ გადასასვლელებზე ადამიანები გადადიან, ჰონკონგის ქუჩები, ყველა პირბადით გადადის. არავინ არ ელოდება. დიახ, არავინ არ ელოდება, როდის შევა შენობის შეგნიდან მაშინ გაიკეთოს. მე მესმის, რომ ყოველდღე იცვლება გაიდლაინები და ძალიან რთულია ჩვენ, იმიტომ რომ ეს ახალი პანდემია და რთულია რაღაც კონკრეტული ვთქვათ, მაგრამ ეხლა თიკო მახსენა წეღა, რომ ვინც იმ გარემოცვაში არსებობს. ჩემ მეგობარი, რომელიც პურნალობს ინფექციურში, იყო 10 ადამიანი, საიდანაც ერთი იყო ინფიცირებული და ყველაზე ნაკლები შეხება ჰქონდა ამ ჩემ მეგობარს, ფაქტობრივად ოთახის ბოლოში და არც ერთი დანარჩენი სხვა არ ინფიცირდა და ეს თუ არსებობს რაიმე მოსაზრება, რა შემთხვევაში გადაედება ეს იმუნიტეტზეა დამოკიდებული რაღაც კონკრეტულ ანთებით პროცესებზე ორგანიზმზე თუ რა განსაზღვრავს ამას? ნუ საერთოდ ინფექციის გადაცემის გზებზე მიდის თავიდანვე საუბარი. ეს როდესაც ეს ინფექცია საერთოდ გამოჩნდა და ყოველთვის ეს რაღაც ცვლილებებს განიცდიდა. თუმცა თავარი რაც ეხა არის ცვლილება და სიახლე შეიძლება ასე ითქვას, გახლავთ ის, რომ აი ჩვენ თუ ვიცოდით და ეს დარჩა რასაკვირველია, გადაცემის მთავარი გზა არის ჰაერწვეთოვანი გადაცემის გზა. ანუ ვირუსს აქვს თავისი წვეთებში, შეწონილ წვეთებში გავრცელების შესაძლებლობა 1.5-2 მეტრზე და მეტი ვერ. მაგრამ 5 ოქტომბერს ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა განაახლა გადადების გზები. დიახ, თქვა ასევე, რომ არ არის მთავარი გადაცემის გზა ჰაერი, მაგრამ თუ ადამიანები, აი როგორც ჩვენ ვართ ეხლა დახურულ სივრცეში, ნაკლებად ვენტილირებული დიდხანს ვლაპარაკობთ, მღერით, ხმამაღლავს საუბრობთ. აი ჩემს მიერ ახლა გამოყოფილი წვეთები შეიძლება 2-3 საათი დაყონდეს მე თუ ინფიცირებული ვიქნები. იმიტომ რომ არ იყოს განიავება. არ არის კარგი ვენტილაცია და განიავება. ამიტომ ახლა ადამიანს ვის შეხვდება და ვის არა, ვირუსის გავრცელების შესაძლებლობა, ანუ ეგრეთ წოდებული რეპროდუქციული ინდექსი ამ ვირუსს აქვს დაახლოებით 3-დან 4-მდე სხვადასხვა კვლევის მიხედვით. ანუ ერთ ადამიანს აქვს შესაძლებლობა 3-4 ადამიანი დაასნებოვნოს. მაგრამ ეს დამოკიდებულია რამდენი ვირუსი მოხვდება მეორე ადამიანის ორგანიზმში, მიმღებლობის გზებზე და მის იმუნური სისტემის სტატუსზე და ასე და ასე შემდგომ. მაგრამ ეს გზები, რომ მარტო ჰაერწვეთოვანი და მარტო კონტაქტური, ანუ ფომიტებიდან, ანუ საგნებიდან ჩვენ პირით ხელით არ მიგვაქვს თვალთან, პირთან და ცხვირთან და გაჩნდა აეროზოლური გადაცემის გზა, ეს რასაკვირველია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, ამით არ შევაშინოთ ადამიანები. იმიტომ რომ თავარი საშუალება რა არის, თუ აეროზოლური გზა არის, თავარი მაშინ ნიღაბი ვერაფრისგან ვერ გვიცავს. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ნიღაბი გვიცავს, თავარი გადაცემის გზა არის ჰაერწვეთოვანი, მაგრამ აეროზოლური გზა არის მხოლოდ ამ კონკრეტულ სიტუაციაში. დიდი ხანი ნიღბის გარეშე და ნაკლებ ვენტილირებულ სივრცეში თუ ვიმყოფებთ. კიდევ ერთი კითხვა, თიკო, უკაცრავად. მოვიდა ადამიანი, აქვს კოვიდი და გადმომდო მე. ჯარი წერია, მაგრამ გადმომდო. მე რამდენ ხანში მე ვიცი, რომ სიმპტომების გამოვლენიდან 48 საათით უკან. მაგრამ რამდენ ხანში ვარ გადამდები სხვისთვის? მე შეიძლება მე-12 დღეს გამომივლინდეს, მაგრამ შეიძლება მეორე დღესვე. ხო, აი, რამდენი ხანში აი მე რო წავალ აქედან, რამდენად საშინში ვარ გარემოცვისთვის. ესე იგი არსებობს ესეთი ცნება, ინკუბაციური პერიოდი. ანუ დღეს მე შემხვდა ვირუსი და სიმპტომების გამოვლენამდე პერიოდს ქვია ინკუბაციის პერიოდი. ეს ამ ინფექციისთვის არის ყველაზე ხშირ შემთხვევაში, ანუ 99% შემთხვევაში 5-7 დღე.
14 დღეც შეიძლება იყოს და აღწერილია შემთხვევები 21 და 28 დღე. ოღონდ ეს არის უკიდურესი იშვიათობა. 99% ადამიანებს სიმპტომი უვლინდება 5-7 დღის შემდეგ კონტაქტის, ანუ ვირუსის შეხვედრის შემდგომ. მაგრამ თუ მე ვთქვა დღეს შემხვდა ინფექცია, ჩემი სიმპტომების გამოვლენამდე 48 საათით უკან მე ვიყავი უკვე გადამდები. ანუ ჩემს ირგვლივ უკვე ძირითადი შემთხვევები რა არის? ოჯახური. ოჯახში ახლა პირბადი ჯანმრთელი ადამიანი ხო არავინ არ ვსხედვართ. ამიტომ ძირითადი შემთხვევები არის ოჯახური, დახურული, ასე ვთქვათ, სივრცეებში და განსაკუთრებით ეს არის ოჯახი. ამიტომ თუ მე გამომვლინდა მე-10 დღეს სიმპტომი, პირველივე სიმპტომია, ყნოსვა, გემოშემეცვალა და ტემპერატურა მომცა, 48 საათის უკან ნუ მერვე დღიდან იმ ადამიანთან კონტაქტს უკვე ვიყავი გადამდები. თუ მე-5 დღეს გამომივიდა სიმპტომი, ესე იგი 2 დღე. მოკეთ, სიმპტომის დაწყებიდან 2 დღე ღამის უკან უნდა ჩათვალოთ, რომ სიმპტომები იყო, ასე ვთქვათ, გავრცელებადი, ვირუსი გავრცელებადი. ჩართული ეს აპლიკაცია ეცოდინება ყველას, ვინც იქნება თქვენს ირგვლივ, რომ თვითიზოლაციაში გადავა ავტომატურად და ეს ნიშნავს იმას, რომ დაიცავს თავს და უფრო გაუადვილებს ეპიდემიოლოგებს მუშაობას, რომ მათ შეძლონ უკეთესად ჩვენი მკურნალობა. კიდევ ერთი საკითხი არის გადადებასთან დაკავშირებით. როდესაც ხდება მაგალითად საკლასო ოთახში შედან ბავშვები, რომლებიც ერთი მიმართულებით შედან. ანუ სულ არის საუბარი, რომ თუ თქვათ გვერდზე აქვს წინაღობა და აქვს უკან წინაღობა, უფრო არის აი ეს პერიმეტრი მათი დაცული. რამდენად არის რეალობა, რამდენად არის, როდესაც უკვე მოგვახსენება, რომ მე-6 კლასამდე ათასობით ბავშვი არის სკოლაში წასული და შვენიერი შედეგები არის ამ ეტაპისთვის, თქვათ არ მოხდა ის, რასაც ველოდით, თუმცა ჯერ კიდევ დასაწყისი არის. ბავშვები ესე რომ თუ ისხდებიან, დაიცავენ დისტანციას, იქნებიან ერთმანეთისკენ ზურგით. ზრდის იმის შანსს, რომ მათ დაიცვან ინფექციისგან თავი? რასაკვირველია, ეს სწორი განლაგება და ვენტილაციას აქვს მაინც გადამწყვეტი. ხო, განლაგება ყურადღება, როდესაც შევიდა, რომ იყოს ზუსტად ესეთი განლაგება, რომ მათ ერთმანეთთან შეხება ესე დიდხნიანი არ აქვს. დიახ, იმიტომ რომ ეს აეროზოლური წარმოქმნა, იმიტომ ბავშვებს ახლა ბუნებრივია ნიღაბი ვერ მოეთხოვებათ, ან როდესაც ისინი გაკვეთილს აბარებენ, თქვა და გამოკითხვის დროს ახლა ბუნებრივია ეს ნიღაბში ვერ მოხდება. მცირე კლასებში ეს საერთოდ შეუძლებელია. ჩვენ ამას რეალურად ვხედავთ. ამიტომ რა თქმა უნდა, ამ განლაგებას ინფექციის შეხვედრის მინიმუმამდე ჩამოყვანა შეუძლია. იმიტომ რომ ერთი ნიუანსიც არის. მე სულ ამას ვიმეორებ და კიდევ ერთხელ მინდა რომ ვთქვა, ეს არ ნიშნავს, რომ ერთი ინფექცია და ვირუსი რომ მოხდეს ჩემს ორგანიზმში, მე მაინც ადამიანის დაავადება მემართება. რაც უფრო ბევრი არის ეგრეთ წოდებული დამაინფიცირებელი დოზა, ამ ვირუსის კონცენტრაცია, მაშინ ხვდები მე ავალთ. იმიტომ რომ მინიმალურ რაოდენობას ვირუსს ჩვენ იმუნური სისტემა ისე გადაშთანთქავს, მოინელებს და გადაკლაპავს, რომ ადამიანი საერთოდ ვერ ხვდება ამ ვირუსთან მქონდა თუ არა ექსპოზიცია, ანუ შეხვედრა. ამიტომ რა თქმა უნდა, მარტოვებს ეს იმუნიტეტს მცირე დოზით თუ გვაქვს. მცირე დოზით ვერ დატოვებს. მცირე დოზით ვერ დატოვებს, ხო? ვერც პირბადიდან ვერ დატოვებს. ვერც პირბადიდან ესე ვერ დატოვებს, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობთ, აი პირბადის ძალიან სერიოზული გავლენა მეცნიერულად დადასტურებულია. თუ რამე ვიცით ამ ინფექციასთან მიმართებაში 10 თვის შემდეგ ვიცით, რომ 46% ამცირებს ზოგადად შიდა საზოგადოებრივი გადაცემის მასშტაბებს და ციფრებს პირბადის სწორი ტარება. ამიტომაც არის ის პოლიტიკა, რომელიც გუშინ გაცხადა, ძალიან სწორი და მივესალმები, რომ ეს უნდა იყოს მანდატორული, გარესივცეშიც ვატაროთ ეს პირბადე. ეხლა მით უმეტეს ხო თან ბევრი ადამიანი ყელის ტკივილს და სიმშრალეს და რა ვიცი, ჩვენი პაციენტები რამდენს უჩივია, ამისგანაც დაგვიცავს. ბატონი თენგისწერწოზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, რომ შესაძლოა ისე არ გართულდეს სიტუაცია, იმიტომ რომ ის რეგულაციები, რაც ჩვენ მოგვეთხოვება კოვიდის წინააღმდეგ, ეს გრიპისგანაც დაგვიცავს. აი მაგის მაგალითი უკვე არის. ჩრდილოეთი და სამხრეთი ნახევარსფერო. არგენტინაში, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში, ავსტრალიაში და ზელანდიაში ზამთარი იყო უკვე. ანუ იქ გრიპის სეზონი ქონდა, ჩვენთან რო ზაფხული იყო. და როდესაც ამას იცავდნენ, ანუ იმ ღონისძიებებს პირბადე, დისტანცია და ხელის ჰიგიენა, წელს იყო იმ ქვეყნებში ყველაზე დაბალი გრიპის გავრცელება. ამიტომ ეს, ასე ვთქვათ, არის რასაკვირველია საშველი და გამოსავალი. დიდი მადლობა. ანუ უნდა ვიბანოთ ხელები, გავიკეთეთ პირბადე, აუცილებლად ჩამოტვირთეთ ეს აპლიკაცია. აპლიკაცია აუცილებლად. როდესაც მინიმუმ 6 ადამიანი მაინც შეიკრიბებით და ერთმანეთს ტრანსპორტში რო ხართ მინიმუმ იქ მაინც ჩავთვალთ. მადლობა წარმატებებს გისურვებთ.